მოგესალმებით. საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია და GFM თამაში ვიხილოთ ერთადერთი, რაც ტრადიციულად საუბრობთ ამაზე. ატლია გულის წინაპირობა უნდა იყოს. იგივე ხედავდით კიდეც იმ წარწერას, UEFA-ს ოდარიაშვილი, 4 გაგი მარგველაშვილი გუნდის კაპიტანი. ერთადერთი და საკმაოდ სერიოზული დანაკლისი აქვს საბურთალოს გუნდის კაპიტანი გიორგი ხარაიშვილი ტრამვის გამო დღეს არ არის უკეთესო. ბომბარდირი მოდი და ერთ-ერთი ლიდერი ამას, ეს თამამად შეგვიძლია ვთქვა. გუნდის კაპიტანი 39 თორნიკე გორგიაშვილი და შეყვედრის მთავარმა არბიტრმა ირაკლი კვირიკაშვილმა მისცა უკვე ნიშანი და ჩიხურა, ჩიხურასაც აქვს მეოთხე პოზიციაზე გასვლის შანსი. 7-ქულიანი ჰანდიკაპი არის ამ წუთისათვის საბურთალოსთან. აქ შორიდან დარტყმა პირველი სახიფათო და დინო ჰამზიჩი კარგად თამაშობს ბოლკოვის დასმოპოვებამ შეხვედრაში. სარდალიშვილი ძალიან კარგია, საჯარიმოში ჩაწოდება, კუპატაძეს გაუვარდა ბურთი და საბოლოოდ შეიტანეს ბურთი კარის ბადეში, შეიძლება ითქვას. რიში დაფიქსირებულია გრიგალაშვილი მარჯვენა მთიდან, ეს სარდალიშვილი, აი ეს ძალიან კარგი მოძრაობა იყო, შევიდა საჯარიმოში, შემდეგ პასი გააკეთა და აქ მეკარე უნდა დაუფლებოდა კუპატაძე ბურთს, ვერ მოახერხა. ტატანაშვილი ძალიან გამოცდილი, მარგველაშვილის ბოლომდე ებრძოლა, აართვა ბურთი და საბოლოოდ ბურთი როგორც ჩანს ლეკუთაძემ შეიტანა. რა გუნდები შეიძლება იყვნენ სავარაუდო მეტოქეები, ჯერ ცოტა ადრეა საუბარი, მაგრამ მაინც ვიტყვი, მარჯვენა კარგი შეტევა არის აქ, მარჯვენა ფრთიდან ვითარდება საბურთალოს ფეხბურთელები და შეიძლება ჩაწოდება, მაღალი ჩაწოდება, თავით დარტყმა და ოდნავ არაზუსტია. თიგერიებენ ასეთ შეტევებს და სტრაფი კონტროლიშიც დაიწყეს მათ სარდალიშვილია. მარცხენა ფრთაზე ვნახოთ რა სიზავს, ცრუ მოძრაობა, შეიძლება უკვე ჩაწოდება, მაღალი ჩაწოდება ივანიშვილი. რა კარგი ეპიზოდი ჰქონდა, დაარტყა ივანიშვილმა, მაგრამ ბურთი გადა ცნობილაძე. ასი მარჯვენა ფლანგზე იაშვილი, ნახოთ რა სიზავს, ძალიან კარგად თამაშობს, შევიდა საჯარიმოში, ჩაწოდება, დარტყმა ახლო მანძილიდან გადარჩა, კიდევ ერთი დარტყმა გამოიტანეს. იქ ფეხბურთელები ედავებიან, მას ვადევნებდით ვალყურ ჟესტით, რომ ბურთი არ გადაუკვეთია ხაზი. აქ ჰამზიჩის შეცდომაც უნდა ვთქვათ, ცუდად ითამაშა მან განმეორებით. აი ეს დარტყმა კაკუბავას ხვდება, სოტარტუნა ისევ გოიპოვა ბურთი 25 ნომერმა. იაშვილის ჩაწოდება, ჰამზიჩი გამოდის, იგერიებს, ცნობილაძე დაარტყა, აქ ბურთს უცვლი და შემდეგ მიმართულებას თარხნიშვილი. მაგრამაცია ნაკლებად არის ეს შედეგი, თუნდაც ასე რომ დასრულდეს მატჩი, მაგრამ მოულოდნელობა მაინც არის. აქ კარგი პასი, ცოტა უფრო წინ უკეთესი იქნებოდა სარდალიშვილის გადაცემა. გაბედავა ცდილობს დასარტყმელ პოზიციას გათვლას, გავიდა კიდევაც დაარტყა, მაგრამ მცირე მანძილით აცილა. გაბედავა ძალიან კარგი და ჰამზიჩი გამოცდილია, თუმცა არა უშეცდომო, ესეც დავამატა. კარგი მეკარეა, კიდევ ერთხელ მეორეთ, მაგრამ მასაც ჰქონდა არაერთი შეცდომა თუნდაც მიმდინარე სეზონში. სახიფათო ეპიზოდი და 1-1. აი ესე მოულოდნელად თითქოს არაფერი მოასწავლებდა და გათანაბრდა ანგარიში ვოლკოვი, გატანილი გოლის ავტორი 60 მეათე წუთზე. ჩაწოდ ბურთელს, რომელმა ჩააწოდებინა ასეთ სიტუაციაში. კარგად ითამაშა იაშვილმა, მეკარე გამოვიდა, რაც ყველაზე ცუდია და შემდეგ ისევ დაბრუნდა კარში. ბოლომდე დეკანოიძე უთხავდა შორი მანძილიდან, არ იყო კარგი ეს დარტყმა, მეკარე მიულოდ მოიგერეთ საბურთალოს ფეხბურთელები. ისე ვოლკოვი ძალიან კარგია მარცხენა ფრთიდან, ნახოთ რა სიზავს ეს ფორვარდი, შევიდა საჯარიმოში, ცრუ მოძრაობა, დაარტყა და პასი გააკეთა უფრო სწორად და ახლო მანძილიდან, ზუსტად ვერ დაარტყა. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ეს ამ გოლმა უნდა მისცეს უპირატესობა. ხედავთ ვოლკოვი ჩაწოდება, მოახერხა, ცუდად მოარტყა ფეხი, შინდა გორიძე გაჩერდა, გორგიაშვილი ცენტრისკენ შეიწია, უკან გააკეთა გადაცემა. კაკუბავა არის ჩართული ცენტრალური მცველი, ისევ კაკუბავა, შეუძლია დაარტყას, დაარტყა კიდევაც და ბწყინვალე გოლი კაკუბავას შესრულებით, მე-80 წუთზე ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა ლევანმაც. აი ეს იერიში ფაქტობრივად თვითონ დაიწყო მარჯვნივ, გაითამაშა ბურთი დეკანოიძესთან, მიიღო ბურთი, შემოტრიალდა და მარცხენა ფეხით მეკარისაგან შორეულ კუთხეში. არ მიეკუთვნებოდა ეს ბურთი აუღებელთა კატეგორიას, აი ამ რაკურსიდან კიდევ უფრო კარგად გამოჩდება. ნახოთ, იღებს კაკუბავა ბურთ, ჯერ ერთი მცველები, რომლებიც არცერთ ვარიანტში არ უნდა აძლევდნენ საჯარიმოს გარედან, აი ესე თავისუფ. დასრულდება კიდეც ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება, გამორბენი დარტყმა და ბურთი ხარიხას ხვდება. შანსი საბურთალოსი, რომელიც ვერ გამოიყენეს, მოდნა ვარ გაუმართლა. მეკარის პოზიცია, მეკარის მოძრაობა იყო ცოტა უცნაური, დააკვირდით, წავიდა საპირისპირო მიმართულებით, სადაც იდგა.
დასრულდა, დასრულდა ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება, დასრულდა მაიც მოულოდნელი შედეგი.